საქართველოს საპატრიარქოს კარის თამაშებში პუტინის ახლო გარემოცვა და FSB-ა ჩართული. საპატრიარქოს ტახტის სავარაუდო კანდიდატებს არჩევს ბიზნესმენი ვანო ჩხარტიშვილი ხელისუფლებასთან ერთად. ამის შესახებ მორიგ ვრცელ პოსტს აქვეყნებს სუსის ყოფილი მაღალჩინოსანი და ამტკიცებს, რომ ამ თემაზე პირადად ესაუბრა ჩხარტიშვილსაც. მისი თქმით, ბიზნესმენმა დიალოგის დროს გამოთქვა სხვადასხვა მეუფესთან დაკავშირებით მოსაზრებები და მათ ახასიათებდა როგორც საკუთარ კომპანიაში დასანიშნ კანდიდატებს. ვინ არის რუსეთის რჩეული, ვინ და როგორ იბრძვის გავლენების მოპოვებისთვის საპატრიარქოში? მარტა ქურაზბედიანი გაეცნო გოგაშვილის მორიგ ვრცელ წერილს, რომელიც ახლახან დღის ბოლოს გამოქვეყნდა. Როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების ყოფილი მაღალჩინოსანი საკუთარ სტატუსში წერს, ორივე მხარეს აწყობდა, რომ პატრიარქის შემცვლელი, ანუ ახალი პატრიარქი ყოფილიყო მეუფე შიო. Თუმცა ამ განცხადების გარდა ასევე სოსო გოგაშვილი საკუთარ სტატუსში საკმაოდ ვრცლად წერს იმის შესახებ, თუ რა პროცესი მიმდინარეობდა საპატრიარქოში 2020 წლის არჩევნების წინ, ის რომ ხელისუფლება ახალი პატრიარქის არჩევაში და შერჩევაში აქტიურად იყო ჩართული. ამას ამბობს თავად სუსის ყოფილი მაღალჩინოსანი. ასევე სოსო გოგაშვილი წერს, რომ ამ პერიოდისთვის პატრიარქს გადაწყვეტილება მიღებული ჰქონდა, რომ გადამდგარიყო და სწორედ ახალი პატრიარქის შერჩევის პროცესში ჩართული იყო ქართული მხარე რუსულ FSB-სთან ერთად. კონკრეტულ სახელდაგვარებსაც წერს ის საკუთარ სოციალურ მიმართვაში და რომანოვსკი და ადამია არიან პუტინის ახლო გარემოცვის, ასევე FSB-ს გავლენის აგენტები და სწორედ მათ აქვთ დავალება საქართველოში მოახდინონ პატრიარქის სასურველი კანდიდატი ჩანაცვლება. Სწორედ კონსტანტინ რომანოვსკი არის პირი, რომელიც ასე ვთქვათ, სწორედ სუსის ყოფილი მაღალჩინოსნის საქმეში არის დაზარალებული და ის უჩივის და სწორედ მისი ჩივილის ასე ვთქვათ საფუძველზე არის სოსო გოგაშვილი დაკავებული. მის სახელს და გვარს რამდენჯერმე ახსენებს ის წერილში. წერილი არის საკმაოდ ვრცელი. პირდაპირ ამბობს გოგაშვილი, რომ ის მთელ ამ პროცესთან დაკავშირებით ესაუბრა როგორც პატრიარქს, შეხვდა მას, ასევე ესაუბრა მეუფე შიოსაც, რომელსაც სთხოვა, რომ პროცესში არ ჩარეულიყო, გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ ბინძური კამპანია იყო დაგეგმილი ხელისუფლების და რუსული FSB-ს სამსახურების მხრიდან პატრიარქის და ზოგადად საპატრიარქოს წინააღმდეგ. რომანოვსკი და ადამია არიან პუტინის ახლო გარემოცვის, მატვიენკოს, პოლტავჩენკოს და ასევე FSB-ს გავლენის აგენტები, რომლებსაც აქვთ დავალება საქართველოში მოახდინონ პატრიარქის სასურველი კანდიდატის ჩანაცვლება. ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ პატრიარქი აპირებდა გადადგომას კონკრეტულად 14 ოქტომბერს. ამის შესახებ მეუფე შიომაც დამიდასტურა და თქვა, რომ თვითონაც შეწუხებული იყო და ასევე ჩემი ინფორმაციით, რაც საპატრიარქოში ბევრმა იცის, ხელისუფლებასაც ამ დროისთვის არ აწყობდა პატრიარქის გადადგომა და მათ შეძლეს პატრიარქის გადარწმუნება. ეს და 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებამდე. ჩემთან შეხვედრა ითხოვა ვანო ჩხარტიშვილმა საპატრიარქოს ტახტის სავარაუდო კანდიდატებთან დაკავშირებით სასაუბროდ. მე დავალებული მქონდა მისთვის მიმეწოდებინა ყველა ინფორმაცია. მან თავისი მოსაზრება გამოთქვა სხვადასხვა მეუფეებთან დაკავშირებით. ახასიათებდა სხვადასხვანაირად ყველა მათგანს, როგორც საკუთარ კომპანიაში დასანიშნ კანდიდატებს. მან მთავარი აქცენტი გააკეთა მეუფე შიოზე, რომ ის იყო ყველაზე მისაღები კანდიდატი, რომ ეს იყო შეთანხმებული უფროსთან. მე მაშინ მივეცი განმარტება და სრულიად საკმარისია ის განმარტება. არ ყოფილა მსგავსი გაფრთხილება მეუფე იაკობ? გასაგება თქვი რა, პოლიტიკურ თამაშებში, არავის პოლიტიკურ თამაშებში, მით უმეტეს ნაცმოძრაობის და ნაცმოძრაობასთან მყოფი პარტიების პოლიტიკურ თამაშებში არ ვებნები რა, კარგად ზანდებოდეთ. როგორც სოსო გოგაშვილი საკუთარ სტატუსში წერს, ის პროცესი, რომელზეც ის საუბრობს, მიმდინარეობდა თვითმართველობის არჩევნების წინ. შესაბამისად ხელისუფლებას არ აწყობდა პატრიარქის გადადგომა, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ვნებათ აღელვას გამოიწვევდა. მისი მაღალი რეპუტაციიდან და სანდოობიდან გამომდინარე გულისხმობ პატრიარქს, სწორედ ამიტომ პროცესი შეაჩერა ხელისუფლებამ. ასე წერს სოსო გოგაშვილი. ბუნებრივია, ჩვენ შევეცადეთ ეს კითხვა დაგვესვა ქართული ოცნების წარმომადგენელთა. სტატუსი გამოქვეყნდა საღამოს, დაახლოებით 1 საათია. შესაბამისად ანრი ოხანაშვილი ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი იყო საკანონმდებლო ორგანოში, რომელთანაც კითხვის დასმა შეძლო ჩვენმა ჟურნალისტმა. ანრი ოხანაშვილი პირდაპირ ამბობს, რომ ეს ყველაფერი, რაზეც სუსის ყოფილი მაღალჩინოსანი საუბრობს, არის აბსურდი.
მე ესეთ აბსურდებზე ვერ ვისაუბრებ. თუ მას სურს ამ საკითხებზე საუბარი, ეს მისი უფლებაა. Თუ საკითხები გამოიკვეთება საგამოძიებო კუთხით, ეს საგამოძიებო ორგანოების კომპეტენცია. მე შეფასებას ვერ გავაკეთებ. ხო, რას? რას? კიდევ ერთხელ, აბსურდულ საკითხთან დაკავშირებით მე კომენტარს ვერ გავაკეთებ. თუმცა ეს თქვენი შეფასება. გოგაშვილი საკუთარ წერილში ასევე წერს, რომ ის რაც უბრალოდ როდესაც ის წამოვიდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან, ამის შემდეგ დროებით მას პაუზა ჰქონდა, თუმცა შემდეგ გადაწყვიტა, რომ პოლიტიკურ პროცესში ჩართულიყო და სწორედ ამ პროცესში მან მიიღო რამდენიმე გაფრთხილება ხელისუფლების მაღალი ეშელონებიდან, მაგალითად ის პირდაპირ ასახელებს ირაკლი ღარიბაშვილის სახელდაგვარს და ასევე შინაგან საქმეთა მინისტრ ვახტანგ გომელაურს, რომელმაც მას მეგობრული გაფრთხილება ლება მისცეს. ამის შემდეგ ის ასევე წერს საკუთარ სტატუსში, რომ მასე იგეგმებოდა თავდასხმა, ლიკვიდაცია. ხელისუფლება პირდაპირ ამბობს, რომ ხელისუფლება გეგმავდა ჩემს ლიკვიდაციას და ეს დავალებული ჰქონდათ ქისტ კილერს. სწორედ მაჩალიკაშვილისთვის, ვახა მაჩალიკაშვილისთვის სურდათ ეს ყველაფერი დაებრალებინა ხელისუფლებას, როგორც თავად თუსის ყოფილი მაღალჩინოსანი ამბობს, გამომდინარე იქიდან, რომ სწორედ თემირლან მაჩალიკაშვილის საქმეში, თემირლან მაჩალიკაშვილის მამა სწორედ ხელს ადებდა სუსის ყოფილ მაღალჩინოსანს. შესაბამისად ეს ყველაფერი გაამარტივებდა პროცესს, რომ ვახა მაჩალიკაშვილი ყოფილიყო ასე ვთქვათ ავტორი სოსო გოგაშვილის ლიკვიდაციის. რამდენიმე წუთის წინ შევძელით ჩვენ სწორედ ვახა მაჩალიკაშვილის ჩაწერა და ინტერვიუს გთავაზობ პირდაპირ ეთერში. გოგაშვილის სამჯერა ვიდრე იაკობის, ის მართლა ტყუის ამ ეტაპზე. ნამდვილად ის მქონდა მეც რაღაც მცირე ინფორმაცია, რომ ის გოგაშვილს ხვდებოდა. ამიტომაც იყო რამდენჯერმე მე მეუფეზე იაკობზე კომენტარიც გავაკეთე. და რაც შეეხება ამ ეტაპზე, მე ვფიქრობ, რომ მართლაც გოგაშვილი მართალს იძახეს. რაც შეეხება ახლა ქისტი კილერი, მე არ შემიძლია ასე ვთქვა, მაგრამ ერთი რამ ცხადია, რომ ციხე შიგნიდან ყლება. სავარაუდოდ მე არ ვიტყვი მაგას ახლა, ქისტი კილერი ყოფილა თუ არ ყოფილა, როგორც ასეთი რაღაც ეჭვები ჩნდება. რაც შეეხება მერე ჩემზე გადმობრალება, ეს ყველაფერი ეს იქნებოდა ერთდროულად ერთი გასროლით ორი კურდღელის მოკლა. ეს შეფასებები, რომლებიც გააკეთდა ამ დროისთვის სოსო გოგაშვილის აი ამ სკანდალურ განცხადებასთან დაკავშირებით, პირდაპირ საპატრიარქოს, ასე ვთქვათ, და პატრიარქის გადაყენებასთან დაკავშირებით, ის ხედავს და პირდაპირ ასახელებს და ადებს ხელს საქართველოს ხელისუფლებას და ასევე რუსულ სპეცსამსახურებს.